არდუინოზე პროგრამებს წერენ, ისე სისტრაფით ვერ წარმოვიდგენთ რა. ხის ჩთილი სიგძე აღნიშნულია დიდიალით, ხოლო ჩვენი საპონელი ობიექტის სიგანე. კერძო მან გამოიყენა პირამიდის ჩრდილი, რომ გაიგო პირამიდის სიმაღლე. ინდრა წევრების ნამრავლი, უგრიშუა წევრების ნამრავს. როგორც ვირტუალურ, ასევე რეალურ გარემოშიც. ჩვენი მიზანია წარმოგიდგინოთ პილი ძაფით. გოლის გადაგორების შედეგად ძაფი გადაიშლება სიბტეზე. ესე იგი, საჭირო სიმაღლეზე ბუშტის ასვლისას ხელსაწყოს ჩვენს მიეგა. ბუშტის საწყის მდგომარეობაში დასაბრუნებლად ბაზო ბაშეთზე ბრძანებას ხდის. ბაჩა ბუშტის მოძრაობას. მნიშვნელოვანია განათლების და მეცნიერების სამინისტროს ინიციატივა თავისუფალ გაკვეთილებთან დაკავშირებით. დღეს სწორედ ამის მაგალითია. დღეს სენაკელი და ქუთაისელი სკოლის მოსწავლეები აკეთებენ პრეზენტაციას ტექნიკურ უნივერსიტეტში გამოყენებითი ფიზიკის და ინფორმაციული ტექნოლოგიების მიმართულებით. შედეგები ძალიან სერიოზულია. ესე დაკავშირებული სწორედ იმ კოოპერაციასთან, რომელიც ტექნიკურ უნივერსიტეტს გააჩნია ამ სკოლებთან. თავისუფალი გაკვეთილების პრინციპებიდან გამომდინარე, ჩვენ უკვე დაახლოებით ერთ წელია, რაც ამ ახალგაზრდებთან მუშაობთ. ეს არის მეოთხე კლასიდან დაწყებული, მერვე კლასით დამთავრებული. შედეგები ძალიან სერიოზულია. ერთმა ჯგუფმა წარმოადგინა, ქუთაისელებმა წარმოადგინეს სიმაღლის გამზომი თანამედროვე სისტემა, მიკროპროცესორული სისტემა. ეს არის მათ მიერ დაპროექტებული, იდეოლოგიაც მათია და რაც ყველაზე მნიშვნელოვანია, ის აპლიკაციებიც, რომელთაც ეს ყველაფერი ხდება, ესეც ამ ახალგაზრდების მიერ არის გაკეთებული.